ირმიას წინასწარმეტყველის მეორე თავში არის ასეთი სიტყვებით მიმართავს საისრაელოს. შიმყუდება ადონაი ბეთ იააკოვ ვეხოლ მიშპეხოთ ბეთ ისრაელ. მოისმინეთ საუბრები უფლისა, სახლეურო იააკობისაო და ყოველო სანათესავო ისრაელისაო. ზანებს მიდრაში ფსიქთა უნდა იყოს იალკუტ შიმღონიშიც თორ ვცდები ბერეშიტზე. ოთხი იყვნენ. ერთი იყო რომელმაც რომ მოისმინა, წააგო. მეორე იყო რომელმაც რომ მოისმინა და მოიგო. ერთი იყო რომელმაც რომ არ მოისმინა და მოიგო. და იყვნენ რომლებმაც რომ არ მოისმინენ და წააგენ. და ამას ახსნი. ვინ იყო ის რომელმაც რომ მოისმინა და წააგო? ადამი პირველი. მოусმინა მის ცოლს, გადააცდინა ცოლმა, ნაყოფიდან აჭამა რაც არ უნდა ეჭამა, მოდის სიკვდილიანობა კაცობრიობაზე. როგორც გამჩენი მოახსენებს ადამიანს, რადგანაც მოусმინე ხმასა ცოლის შენისას, დღეიდან კი იცოდე ტვერისგან ხარ შექმნილი და ტვერს დაუბრუნდები შენ. მეორე იყო რომელმაც რომ მოისმინა და მოიგო. ეს იყო აბრაამი მამაჩვენი. აბრაამი, როცა სარა ეტყვის რომ ნუ დატოვებ ჩვენ ოჯახში აგარს, გაუშვი ეს ქალი და მისი შვილი იშმაყელი. აბრაამს არ უნდოდა მოსმენა. გამჩენი ეუბნება აბრაამს რომ რასაც გეტყვის სარა მოусმინე მას. მისი სიტყვა დაიჯერე. შენზე მეტი წინასწარმეტყველის ზალა აქვს მასო. მოისმინა აბრაამმა და მოიგო. მესამე რომელიც რომ თორა ბრძანებს არ მოისმინა და მოიგო, ეს იყო იოსეფი. ქალი აუტყდა იოსეფს. პოტიფარის ცოლი ეგვიპტეში. ლამაზი იყო იოსეფი, ძალიან ლამაზი ადამიანი. და აცდენდა ეს ქალი. თორა წერავს ველო შამახ ლიოთე ცლალი შკავღიმა, არ მოусმენა მას რო ყოფილიყო მასთან. დამადლიანდა იოსეფი მეფობას სოფლიოში პირველი კაცი გახდა. იყვნენ რომლებმაც რომ არ მოისმინენ ისრაელი, როცა გაოხრდა პირველი ტაძარი ბაითი, გამჩენი მოახსენებს. მოისმინეთ შვილებო, აი ირმიას სიტყვები, მოისმინეთ ჩემი სიტყვებიო. თელმა საისრაელო, სანათესაო ისრაელისა მანაო, შვილებო იააკობისაო, მოისმინეთო. არ მოისმინენ და წააგენ და გაოხრდა ბაითი. აქედან ვსწავლობთ, ზოგჯერ ადამიანი რასაც ისმენ, მარტო ყურით კი არ უნდა მოისმინო. გონებაში ჩაჭედე, ჩასვი, ჩადები შიგნით, შეისწავლე და გამჩენი გელაპარაკება. მაგრამ რო აიღოს სიტყვა სორეგი გამოდის შურუკი. არის ივრითულში ხმოვანი ნიშნები. კამაცი, პატახი, ა, ჰა, ო, ი, ეს ხო არის ქართულშიც ხმოვანები, ხმოვანი ნიშნები. მათ შორის ერთი არის, რომელსაც ქვია შურუკი. შურუკი არის სამწერტილიანი, ასე, შურუკი. მაგრამ რო გადააბრუნოს სიტყვა შურუკი გამოდის შეკერი. შეკერია სიცრუე. მამები და დედების სახელებშიო ყველა ხმოვანი ნიშნები არისო. მარტო შურუკი არ არის შიგნითო. აბრაამ, იცხაკ, იააკობ, რივკა, რახელი ესენი ყველა შურუკი არა, რატო არ არის შურუკიო და? შურუკია შეკერი, ტყვილი და თქვენ მამა და დედებში სულ შეკერი სიტყვა, სიცრუე არ არსებობსო. სულ ხარდო მართლებიო.